NATO-ს გენერალური მდივნის და საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეხვედრას თბილისში წაფასებენ მართველი გუნდის წევრებს მიაჩნიათ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ალიანსში გაწევრიანების გზაზე. Დეპუტატები ყურადღებას ამახვილებენ არსებითი პაკეტის განახლებაზეც, რაც მათი თქმით ალიანსთან თანამშრომლობას კიდევ უფრო აძლიერებს. Bunăbriu, dar am început să urmăresc și să fac pol Eurocaușeri sortiere tot de bici. Pagrămăm și da, când eu promită, tăgua, xulăb, șen Eurocaușertan, da, xulăb, dar Eurocaușer și integrația are bunăbriu, că atis tăvari să găre politicuri. Am mutsana, da, îi gheve xeba bunăbriu, asta mi-am arătul de bici, rasu caușer de bici, salvor integrația, rasu caușer de bici, NATO, America și atunci bici de bici, acasă ca să de bici, atunci zare intensiv. Ce an vibuzuit, saertașoriso, tânășaul de bici, da, saertașoriso. Narco corporațiile, საერთაშორისო terorismul, cine? Ce nu vizat, ce nu cunoaște? Da, zâliat, pozitivuria, istoromam, zolăși, ce nu vart, artmiorebi, NATO-și, da, NATO-și cunoaște. Zâliat, să se amunoi cu im comentarii biste, acțiunile biste măsminte, romul ce nu este, tot dar mai vizcan nou vizminte, pirolicii se xebuta im. Ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას, რომელიც ის ამაყობს. Ძალიან სასიამოვნო და სანახია, როდესაც პრესკონფერენციაზე ჩვენი ქვეყნის ლიდერი და ნატოს გენერალური მდივანი ეს პოზიტიურ შეფასებებს აკეთებენ ნატოს და საქართველოს თანამშრომლობის კუთხით. Რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირი გზავნილი იმისა, რომ ჩვენ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობთ, ვადგავართ ძალიან სწორგზას და ჩემს ეს არის ის პირდაპირი მინიშნება, რომ ამ გზით ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ძალიან მალე მივახციოთ იმას, რაც დიდი ხნის სურვილი არის და გავხდეთ ნატოს წევრები.